გამარჯობა, მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს, რომელიც შეეხება თემას თუ როგორ გავაფერადოთ მაგალითად გვარები, რომელიც მთავრდება ძეზე. მოვნიშნოთ ასეთ შემთხვევაში ეს სვეტი, შევიდეთ conditional formatting-ში, ანუ პირობით ფორმატირებაში და ავირჩიოთ ბრძანება new rule. შემდეგ უკვე ავირჩიოთ ბრძანება format only cells that contains და აქ უკვე შევარჩიოთ ბრძანება specific text-ი და აი აქ ვიპოვოთ და ვნახოთ თუ რეებია. ეს არის containing, ანუ შეიცავს, do not containing არ შეიცავს, beginning with იწყება და end with. მაგალითად ავირჩიოთ როგორც უკვე ვთქვით ძე და მივცეთ ძანება ფორმატი. მივცეთ ნებისმიერი ფერი, მაგალითად წვანე, მივცეთ ოკეი, კლავ ოკეი და დავინახოთ რომ მართლაც გვარები რომლებიც ძეზე მთავრდება იღებენ წვანე ფერს. თუმცა ჩვენ შეიძლება ამოცანა გქონოთ და შემდეგნაირად. მაგალითად როგორ გავაფერადოთ პირადი ნომრები იმ ადამიანებისათვის რომელთა გვარიც მთავრდება ძეზე. ასეთ შემთხვევაში კი უკვე უნდა მოგვენიშნა კლიენტ სვეტი. შემდეგ შევცვლიყავით conditional formatting-ში, აგვიღო ბრძანება new rule-ი, ჩაგვერთო ღილა კი use the formula to determine which cells to format, რომელიც ნიშნავს რომ გამოვიყენოთ ფორმულა, რომელიც გააფერადებს შესაბამისად უჯრას. აქ უნდა გამოვიყენოთ უკვე write-ი. ეს გახლავთ ფორმულა, რომელიც მარჯვნიდან ამოიღებს სიმბოლოებს. მაგალითად უთხრათ რომ ამოიღოს მარჯვნიდან და მონიშნის დროს გვარის უჯრაზე, აუცილებლად გაითვალისწინეთ რომ ის მოინიშნება გაყინულ მდგომარეობაში და დააჭირეთ F4-ს რომ მოეხსნას შესაბამისი გაყინვა თუ ლეპტოპია FN F4 და შემდეგ 3-იანი, რათა ბოლო 3 ასო გვაინტერესებს. ტოლია Z როგორც ტექსტი ჯდება ბჭყალებში და შემდეგ ვაძლევთ ფორმატში მაგალითად ისე მწვანე ფერს. ოკეი, ოკეი და აი როგორც ხედავთ მართლაც გვარები რომლებიც ძეზე მთავრდება ამ შემთხვევაში გვაძლევენ შესაძლებლობას რომ პირადი ნომერი გავუფერადოთ. და ზოგადად გეტყვით რომ ნებისმიერი ფორმულა რომელიც საბოლოო ჯამში true და false-ს გაგიყვანთ შეგიძლიათ გამოიყენოთ პირობით ფორმატირებაში და შესაბამისად ეს კონკრეტული ფუნქციონალი მოძდოთ ხოლმე ამა თუ იმ სვეტს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ მოიწონოთ ჩვენი ვიდეო და გამოიწონოთ ჩვენი არხი და გამოყვეთ Instagram-სა და მოიწონოთ ჩვენი Facebook-ის გვერდი. დროებით.